სერიოზულად იქცევი ბრატ. ხანდახან მგონია, სიმონ კაიფის გარდა არ გაინტერესებს არაფერი, ჩემი დედა გვატირს. ვერ ხედავ თვალები რომ დაკაჩულე სიმონ, საიდან რას მევიმხოჭიო, საიდან რას მევედო სიმონ, ცხოვრება წევიგდო წინ, მაგაზე ვარ გამაცადინებული ბრატ. აუ. აუ, ეხლა 10 ტონა ჯართი მომცა. რადგან 10 ტონა ჯართი? 6500 ლარია. იდი ნახო. მართლა? მართლა. 20 ტონა რამდენია? კაი იქნება პისიეტიში, საღო ჩემი დედა. შეიძლება მეტიც. შეიძლება მეტიც, ახლა ვაგეტყვი ბრატ. პისიეტიში. პაჩკა გაჩიტულა, წამო რა კაცი გაგაცნო. პაჩკა შენ. ესე იგი ბავშვი თავზე რო დაგაჯდება კი არ უნდა ცეცხლო იმას. პირიქით ბოდიში უნდა მოუხადო, მე ვარ გლეხა პედაგოგი თქო უნდა უთხრა. რომელი პედაგოგი ჩააბარებს ამას? ამას რომელი პედაგოგი ჩააბარებს? ეს არის ვინ დაწერა ეს რა არის? ბრძოლო, პირდაპირ შემოვიყვანე და დავაგდე თქვენ ბადიასთან, იმიტომ რომ მე მაგას სიურის ვერ გადაუყვანდი ახლა. ბაჭი მნემთვრალი იყო, მამა, უნდა მიტრაგოს სიური და რატო? ხო. კაი, ბიძია, ეს მე ლოგიკა ასე ვუთხარი, შენ დედა შევეცი, მასე აღარ დათვრე თუ რა, საერთოდ არ ახსენო ნუგზარი ჩუბინიძის სახელი თუ რა, საერთოდ დაივიწყე თქო. კაი შვილო, კაი მე, კარგით. რატო ალმალებებს ეს შენი ხალხი მე თავს, ჰა? გეყურება შენე? ეს შენ კლასელი წევიყვანე დღეს ალგიასთან. ნაწილი უნდა წამეგვეღო, დათვლა, შეიჯვა ექა, გადავიკიდე ზურგზე. შუშას კი აღარ ჭამს, პლასმას ჭიქებს და უწყო ღეჭვა და მე ნაწილი მქონდა ეხა წამოსაღები, საერთოდ მოვიწყდა მაგ ყველაფერი. ჩემთვის ახლა შენე ფეხზე, გადი ალგიასთან და ჩემეიტანე ის ნაწილი თუ არა. მე რო ვევიდე, უნდა შემცენ დალიეკიდეო. ვინ არის ალგია? ეს გოგო ეხა კონცოხზე რო ცხოვრობს. ვინა, ვინა? ეს პირწავარდნილი მამიდა რო ყავდა მწვანე პაპით რო დარბანდა. მთელმა ქალაქმა იცის, შენ არ იცი შიშობერძაღლო მაგი. მზარა, ქალე კიდე აიტანს პირწავარდნილობას და შეიფერებს და კაცი რა ფერს შეიფერებს, კაცი? სად არის ჩემი ჩუსტები? შენ რაღაცა გვერდულად ლაპარაკობ და ხო არ გინდა გარონიო გვერდულად მოგიტყმე დედის პროჭ. მე ცოლი ვარ და აიტან ჩემგან გვერდულად ლაპარაკს და მთელი ქალაქი რო ლაპარაკობს მაგას რა ფერ აიტან? პაჩკა პაჩკა ნაბაზრები ცვიოდე. როგორ ხარ შენ ჩემო? ჯონი რო ხარ? ჯონი ჩემი ძმაკაცი ჯიბო ჩემი ახლობელს პანჩი სიმონ. ჯონი, რა კარგი სახელია, თითქმის ჯიბო. კოცნა? ჯიბო. დასტოინად მე ეგეც ბრატ, რა იყოს იმ? ხო აზე ხარ რა პატია გიჟო. ზდი და რაღაც ხომში ვარ იგივ და ხო აზე ხარ. რა ხდება ბრატ, ხომ მშვიდობა არის? არის რა. კარგი შაბი მანქანა. მოვატობე და ვილაპარაკოთ. მე არ მინდა შენ ჩემო მომიყევი ბრატ. ე ბიჭო არ მინდა ახლა 700 ჯერ გამეორება ძმა, მოვა ის კაცი ხომ მოვა მალე. რა ვიცი მე, მოვა ვაფშე, მაგას საკეთ თაფრენები აქვს სიმონ, ხან ჩხუბები დაიწყო სიმონ, ხან ქალი შეუყვარდა, ხან ბოში შეუყვარდა, ხან ვიღაცა სიმონ, ხან მერე იქით გალახე სიმონ, იქით გალახე და კაროჩე არის მაგ ამბავში სიმონ. მაგას ჩემი დედა ვადი, ჯონი, ან ცოლი მოვაყვანიო, ბრატ, ან ქალი მოვაყვანიო სიმონ, თუ რა აღარ შეიძლება ბრატ. ეს რა თესლობა დაგიტრავია ბრატ? აღარ არის სუბარიკი სიმონ. აღარ არის, აუ რა თესლობა არის სიმონ. სა მისტერ ჯონათან, თქვენ ჭიათურელი ხართ? მაგარია რა. აი. შენ ხო არა ვერ დაგსიზმრებია, ა? ვინ ლაპარაკობს გო? ნუგზარი ჩუბინიძეზე ახლა ვიღაცა მილაპარაკობს, მოუტყნა მიმდედის. ვინ ლაპარაკობს? სამალი იყო სკოლაში დღეს ამოსული. რა რა მინდოდაო ძვირფასი ყაყპაქალ მამა. რა მინდაო და ლუიზაო თავზე გაჯდიანო და არ მინდა რომ თავზე გაჯდენაო. ვინ გაზის თავზე შენ დედა შენ ნუგზარის სულს რა ფერი ევონები შენ დედას შევეცი ვინ მაზის თავზე. მეც არ გამეკვეთა შევედი მაღაზიაში გუშინ წინაებზე და რაღაცნაირად მოივა მე ვისაკისებ ყიდულომ და მევიდა ნოქარი. შენო ლუიზა მოივას უნდა ყიდულობდეო შენ ქმარსო ყოველდღე სელიოზკები მოაქვს სახლში. ჩამევარ და ენა შენ ეჭირი მე რა გამევიყებდი ხმას. რა იმას ხო არ ვიტყოდი ყიდულომ და სახლში არ მოაქვს თქო. საკ ორი ნაჭერი სილიოტკო. ამათმა გამომატანეს გოგო ბიჭებმა გამომატანეს. წადიო ნუგზარიო. მაგარი სილიოტკის არჩევა იცი შენ წადი გვიყიდე შენ ჩემმა სილიოტკა და ესე მაგათმა მამიდვეს ახლა მთელ ქალაქს მაგი და შენი ჭირი მე ესე იგი ყველაფში დამსწიალობ ნუგზარა ჩუბინიძე. კაი ნუ ჩუჭუტობ რაღაცა ესე. სოყრელები კი არა ეს. მანქანა ვერ გავაკეთე. დავდივარ სინივით. წავალ, მე თვითონ ჩამოვიტან ალგიდან იმ ნაწილს თუ არა. მანქანა რო დაგჭირდეს შენ რაღაცა წახვიდე მერე რა. ხო არაფერი წამოიღო აფთი აქედან. ლიზე. შენ ხარ ჩემი ყველაზე მაგარი მეუღლე. გადი უთავპირო კაცი ეს, ეს უთავპირო კაცი ეს. ძალიან ჩამბარებელი ვარ ამის ხალხი რამისი. Ё твою мать. მისტერ ჯონათან, ოთხი ცალი შევჭამე, ოთხივე მომდევდა და ოთხივე კი მოსკვის ეს ჩემი მოკვლა უნდოდა ტანჯ. ეს სიზმარში ხო? ხო. ახ, უსა. ო, ტოპია გეიჩით ასე. ტანჯ, ჩვენ თემაზე რა ვქნათ, საქმე არ იცდის. აუ, გენაცვალე ყველანაირად რა, პროსტო ეს ჩემიც მაგაცები არის, სიმონ, ჩემო არ მოგვარები. პაჩკას გაუმარჯოს სიმონ. შენ ხვმიანდეთ ბრატ ზდარობა სიმონ. კარგი სახლში ვარ. ეს ვინაა ჯიბოა? მისტერ ტოპე გაუმარჯოს. გაუმარჯოს ძმა. ე რა, ჩაკლევებული იპოვა ამან. ტანჯულა მე თესლი აქა. არ ყავთ ერთმანეთი ნაპოვნი ტანჯულა ჩემი სახელი ბრატ. აღარ გემახსოვრებ იცი. შე დამპალო. სად ეგდევი ვაფშე რატო არ მეეთესლე სახლში? მე ვედი გუშინ გვიან ოღონ კი არ და დილას კი არ და ხო რაღაც იმას ესე. მმ ძაღლი ხარ ძაღლი. აი ბიჭო მე პაჩკა აბა რასთან დაკავშირებით შეკვიდი მე სამდნაირი? კამანდა სიმონ რა ხდება? მიიწიო იქ ბიჭო. რა იყო ძმაო, რას დადებთ ამ ბიძაჩემს? საუდია ცისკარას ბრატ, მაგარ რო შენ შეშინებული ხო არ ხარ ჩემ დედავატი. ცისკარა კი არ ოთარაზე გეუბნები. დადებთ. ეს დადებთ სიმონ რას ნიშნავს? ჯერ ერთი ვიზე გინახიათ მინდა ეს კაცი სიმონ ასე ძაღლივ დამძუნებული გაკიდებული დადევსო რო იძახი. შეშაბე ძაღლა ვაფშე რო არ კითხულობ ძმა არაფერს რო იძახი დადევსო სიმონ. შენ ვაფშე მანამდე იკითხე რა მოხდა ან რა სჭამთ ან რა გახურიათ ან სად ბრძინავთ სიმონ ან რა ვაფშე რა ხდება ძმა შენ ცხოვრებაში რა მინდა დაინტერესდი სიმონ. შემთხვევით ვნახეთ ის პინათელი ადამიანი სიმონ რაღაც ჯიგრულად შევეხუტეთ და ესე იგი ვიღაცამ ჩაგვაბოზა და მოგიტანა შენ ენა ხო? ვინ ჩაგვაბოზა? რა რა მინა? ეს დაინახე, ეს არის გამოსარსალებული ვალერი. გლახაი, გლახაი, ხიხიაი. ვალერი არის უსათვალო. სად არის მანქანა მუროი? რა კარგი არის პაწუაი დაინახე ხიხიაი. გლახაი, გლახაი ეს. ბიჭო. აუ, აი რა. დეიდანატო. აუ, აი. კარგი. რა იო მურო ბიძია. დაანებე სხვის შვილებს თავიო. სხვის შვილებს და სხვის ქალებს დაანებე თავიო შენ საქონელო კაცო. რა გინდა გო რა შემჭამე ქალებს არ მაკეთებ სახლში საქმე. აი რა გამალახია ტყუილმუროდ ამ დალოცვილმა თავი. ტყუილმუროდ გამალახია. ჩემ სიყვარულს ალუჩა მოვდა, ალუჩა. გემოვნება გექონია, მე ყოწარახი მინდებოდა ხო მე ტანჯულიზე, ხო მერე? რა მერე მოდიოდი, ჩემთვის მოდიოდი სახლში. ჩემთვის მოდიოდი, შემევედი და მას აქვე და გეს ავწიე თავი და მურო? რა ვინ ჩაგაბოზათ ბიჭო? შენ მაინც რა გამოგივიდა ტოპ. შენ მაინც აზროვნებდი ცოტას ბიჭო. რაღაც აზროვნებ შენ ჩემო რას მაგას უბათქუნე შენ. მერე ახლა რა გინდა ძმა ახლა რა სიმონ ჩემზე სახადაოდ ხარ შეკილები თუ დაგიშვათ ახლა დაგიბუდოთ ერთმანეთს გაგთხაროთ პროში თავებით ერთმანეთზე. რა ისე ჩემო. თქვენზე სახადაოდ კი არა, მისვინე ბიძია. თქვენთვის გეუბნები ძმაო და თქვენთვის ვარ ჩამოსული. ჩემ ვალს მოვიხდი ძმაო და წავალ მე. და ვერც ვერავინ ვერ შემეხება და არც არაფერს არ მიზავენ ბიჭო. მაგრამ ეგ კაცი რო იცოდე კარგად. ამ ქვეყანაში არაფერს არ აკეთებს კანონიერს. ხო, მაგის გამო გააგდეს კიდე სამსახურიდან რო იცოდე. ბიძა ჩემია ძმაო, მაგრამ ვაფშე ვერ ვგებულობ მაგას მე წინასწარ რა აქვს გულში, რა აქვს ჩაფიქრებული და რას აკეთებს ვაფშე ძმაო. კაი პაჩკა სიმონ, ხო ხვდები სიმონ, შენ მაგით თემა დაიკიდე. იქნება რამენაირად სიმონ, ხო რაცხანაირად მაგით თემა ჩვენე რამენაირად მიხვდეთ და რამენაირად რაცხანაირად ბრატ, ჩემი დედა დავატირე სიმონ, იქნება რამენაირად მიხვდეთ და ჩვენთან რა. შენ რა გადაგაწყვეტია გამაში ჩხუბი ბიჭო. რამ გადამაწყვეტიეს ჩემო და ბრუს ლემესიძე სიმონ ტოპიაო ვეღარ ჩხუბობ ისე იმნაირად მაგრადო სიმონ იქნებაო დამიდგე გვერდშიო. მაგას გეუბნები შენ ჩემ არა მოდიხარ ბიჭო და მაგარი უაზროდ იგებები იცი და მეტოქ შეიძლება მერე შენ ლაპარაკი ისე ყოველთვის ნერვები ძმა. არ გიკითხია რაფერად სანაირად ისე მოხდა სიმონ საჭირო ისე იყო სიმონ რომ ერთ მომენტში გადავდგი სიმონ მაგი ნაბიჯი და ქეც დეინახეთ იქანა რაც მოხდა. ბიჭო თქო სიმონ მე ღადაობი ძმა ჩემ თავზე მე ღადაობა შემილია სიმონ.. მაგრამ ასე იყო საჭირო, ასე მაგიტო გავაკეთე სიმონ. ახლა დღეს პრესკონფერენციაა ეს სიმონ. ერთკვირაში ჩხუბი მაქვს, მაგრამ ისევე ისე კი აღარ გადავალა, კი აღარ შედატმაში კი აღარ შამომყრიან გულს სიმონ. ვემზადები სერიოზულად ძმა და უნდა მევიგო ჩემი გასაკეთებელი, უნდა დავამტკიცო ყოველ შემთხვევაში და ზოგადად სიმონ ისე მაგ ჩხუბზე ძმაკაცების თუ გემეჩითებიან გვეჩი ხო? არაფრით არ იქნება ცუდი. ო, ბაზარი არ არის დობი. მოხვალთ. მოვალ. მაგრამ თქვენთვის გეუბნებით რომ იცოდეთ. და დააკვირდით მაგ კაცს ძმაო. რამე საეჭვო თუ ნახოთ. ან მე მითხარით, ან ეგრევე ჩამო. კაი ბრატ, ერთხელ ნახეთ სიმონ და სამჯერ დაურიგე დღეს ფულზე ვსიო, ეგ იყო ბრატ. ვაფშე არ გვინახია იმის მერე ბრატ. მორჩი ბიჭო მაგდენ ტრაკაში. წამოდით და პივას მაინც დაგალევინოთ. კაჩე იზვინენიები სიმონ, მაგრამ ხო აზე ხარ. მე ამ ცალია ჯერ ერთი და თან პახოდო სიმონ პივას ვაფშე აღარ ვსვამ და სიგარეტსაც აღარ ვეწევი ვარჯიშის თემაში რა. ბაჭიკა, მე ვსვამ სიმონ. გემიხსენოთ ძველებური. კაცი შვილს არ უნდა შენთან ერთად ქეიფი ძმა. მაგრამ იქან ამბავი იყო, ნუ ერთი შვავი ახლა დედაშვილს არ ეიყვანა, იქ ამბავი იყო, ერთი ამბავი დავაციე, ე. მაგაზე მედი მაჯაზე მედი. ექვსი წელიწადი არ გაკეთება რო დამომეოდა მაგის შამან. მაგრამ რა არის, იცი, ერთი ხე მამას რო ვიჭერ. ერთი მამა. საკვდო ომი წამარჯვენე. ერთი მაშინ მოგვასრო, ერთი ახლა მოგასრო. ორი თმას გიგებს შეჩამა. ნუ არა. ორი თმას ვერ. წადი შენ მიხედე საქონელო კაცო შენ. შენ საქმეში. ბიჭო, ესე იგი რა მინეო ახლა მე მურიე რა მინეო? რამდენი მაშინ დავთვრებიო ახლა მე ახლა უთქაბუნო ვალერას ხელებიო. მაგას აიო. მაგას ჩვენ ხო არავისში ვეშლევენ. მე შენ არ იცი, მაგრამ რო დავინახე. თვალი თვალში გოუსწორე, ეგ თვალი თვალში გოუსწორე და შენი დედა კი ვატირე, მე ვუთხარი, შენ ძროხა კაცო თქო და იცი რა დაემატა. ყოჩა ხვალ ერი. ყოჩა ხვალ ერი, კაცო ესე პასუხი. შენ იქან არ ყოფილხარ უბრალოდ ხო, არ გინახე. მე რაზე მეშლევო ჯერ ხო. აიო. მაგენი ახლა იმას კი არ ეტყვი. ვალერა გალახეს. ნუ გზე რა ჩუბინიძეს მურამ ძმაკაცი გულახო, მაგას დაიწყე მესაურს, გაიგე. არა, სხვაზე კი არაფერზე ლაპარაკობენ ახლა შენზე. შენ მიხედე შენ საქმეს. არა, ახლა მოიძე. ხო არ დოურეგო ახლა მე ანტონას. შა? ხო არ დოურეგო გიას და ვაფშე ბაჭიასაც ხო არ დოურეგო, შეიძლება ქედს გამოფხეს. ხო ურჩიოთ ერთი ბიჭო. ნუ გზარი არ დამღუპა, ნუ გზარი არ დამღუპა, ძალიან გთხოვ, ვალერი ძალიან გთხოვ, ვალერი. მიხედე შენ ვალერი. არე კაცოთ მაგე. ერთი ბიჭურად ეს სუ არის შენ შენ ბავში თუ გინდოდა შენ და მოტყვი ქე მიგიხედა გასა შენ ხო არ ავაში გეშლევი ბიჭო. მე გეტყვი მაგას. აიო. დაურეგოთ ჩემ ბიჭს და ჩავრიოთ შავი. ნუ გზარე, ბავშვს დაანებე თავი. ძრის სწავლა დაიწყო ბავშვმა დაანებე თავი იმას. შენ მეხედე შენ საქმეს. ნუ გზარე თქო, ერთხელ დამჭირდა ცხოვრებაში ბავშვი. ვალერი მე ველაპარაკები მურა. შენ ვარ სიტყვი ახ შენ უფრო იცი ახლა. ხო და მაშინ ვიტყვი მაშინ. მაშინ მოგე ცუცნას დაარტყელი. რა ბაზარი ბაჭიკო და ნახე რა შაშუნდა ჩვენი რა. იასნია ძმა. ღადაობს სიმონ ემას ბიძას მისი გვეჩია დეიყენება მაგრამ რას არ დაიყენება? შეიგო სიმონ ხო აზე ხარ სიმონ ღმერთი რო ემნაირი კაცს გამოგიგზანის ძმა სიმონ და ემას ვერ შეიგნებს სიმონ კლევას გაუკეთებ და გააჯმევიებ და საღაც ჯაუჯავდა რა. იასნია ბიჭ. ბაჭიკოეთში კი არა, ჩემი დედა დავატირეს. შენ რო ხალხი დაბრუნდე ბრატ, კამანდა რო დაბრუნდე. ან არ დაგირეკეს, ან არ მოგიკითხეს, არ სტრელკა, ან რაღაცა სიმონ, ან არ მოგიკითხეს. ჰა? კანჯიქ, რა ეგ და გავიწყდი ჩემო. შენი ბრატის დაბუდული ხალხი რო ვეღარ ეკავს და მაგის თავი აღარ აქვს, მაგის შენე გესწავლება სიმონ. დამირეკეს კი არა ძმა, ჯერ რა კატები დამიდგეს სიმონ, მარტო მოდიო ვილაპარაკოთო ასე ისე. ვერ წაგიყვანე, იმიტომ რომ მარტო მოდიო. მე დამიბარე რაღაცა სიმონ, ვითომ დიდი თბილისის მცოდნე ვიყო რაღაცა დანგრეულ შენობაში ძლივს მივედი ერთი 4 საათი მელოდნენ და შევედი ძმა და ერთი მარშრუტკა ხალხი დამხვდა კუპეთი სიმონ, მანქანით სიმონ. ღადაო. ვინც გადმოასვლო გარეთ გადმოასვლო ვინც შეძლო ქეურიე სიმონ სისხლი და მუტუტი ერთმანეთში რაზეა საუბარი იქნა ცოდვა დატრიალდა მაგრამ დანარჩენი ვეც ჩამევიდნენ სიმონ. მაგინი ისე დამრეკებიან აქეთ მევიტყო ძმა. საღოლ ტოპია ჩემი დედა. ისთვის მომაცდინა სიმონ პროსტა ახლა მაგ კაცზე მეშლება ნერვები სიმონ აქანა ახლა გვიპოვა სიმონ ორი ცხოვრებაზე დასაიგებელი იმას და იქნება პაჭკაზე რომ ვისწავლოთ ახლა ჩვენე რაღაცა მაგი გვჭირდება სიმონ. შენ ხომ არ მეც რო გამაცდინებ რა. ვაი სიმონ კაროჩე წევედი ტანჯექს რა უეჭველი ის გოგო უნდა ნახო სიმონ ახლა ვაფშე უნდა გევეკვე რაღაცეებში რა. მე რა ვქნა შენ ჩემო ესე წევიდა. ვერ წაგიყვან ძმა სახამოს პრესკონფერენცია სულ მანქანაში ხო არ იჯდები იქანა ჩხუბოის გარდა ვერავინ ვერ შემოდის. კაი წევიდე შენ მიდიხარ სიმონ დაიცადე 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 დაიცადე. ჭიბას ურეკავ. ჭიბო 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 ჭიბო. სასხარ ბრატ. ბიჭო, რა ფერი მევიდა მადამ? იასნო, კაი და? ტოპია. გლდანში მეტროსთან რითი მოხვდეს? მეტროთი ძმა, მეტროსთან რითი უნდა მოხვდე? იასნია. წევედი სიმონ. ჩემი მანქანა დადის მეტროში. მეტროში კი არა ძმა, ტრასაზე ვეღარ დადის. ვაფშე მანქანაზე იკითხე რამე, რო ფუთხუნობს აქანდა და ამას ფულებს რო ვახარჯებ მე ვა ერთ. ხოს ბრატ, გამიყვანი ეხა მიდი. ტოპია. არ მცალია ძმა, არ მცალია. რატო ვერ გებულობ ამ ცალიას იმ? რა ვქნა აბა რითი მივიდე ბრატ? კაროჩე, ამ კაცის ვალიდან რათი ვერ ამევედი, რა ვერ გავაკეთე, მერე შენი ვალიდან ამევიდე ძმა. ჩამოვარჯი მანქანიდან ბრატ და ამოსული ხარ ეგრევე სიმ. ეგრევე. სხოდუ ბრატ. ახან ვაფშე შენ აღუა, მოდი მოწავენ ეგ, აღუა, მოდი ეგ ბიჭო, აუ, აღუა. ყველაზე ლამაზ და ოდნავ შეციებულ გოგოს გაუმარჯოს. ცოტა დამაგვიანდა ხვაზე ადგილი ვერ მოვაგენ, წლები აღარ ვყოფილვარ. როგორ ხარ? მე კარგად. ცაბა კი არა, ცაბა იყო ცუდად. იასნია, ენა ჭატალის თემის მეტი რა ვიცი. და თავისთავად ახლა შენც გულის შეგტკივა შენს ლოვეზე. მაგი ვიცი. არ არის მაგაზე საუბარი. ჯერ ერთი საბას ენა არ მოუტანია. მეზობლები ვართ და მერე მეორე, რომ გაგიცანი, ხო აგიხსენი რომ მე და საბა ბავშვობიდან ვმეგობრობ. მეც ეს ბავშვობის მეგობრობასთან ხო. პარკში ვარ კი. ბავშვობის. კაი გხედავ. ვინ მოდის? ეხა მოვა საბა და რაღაც უნდა გითხრათ. ისევე ერთი მარშრუტკა ხალხით უნდა დამადგეს თუ ამჯერად მარტო მოვა რა ვარ მაგის. გეხვეწები არ იჩხუბოთ. შენ ბიჭო კიდე აქ მოხვედი? შენ ეხლა დამაყენე. მე რა არის ვერ გავიგე? ხალხო რის გამო ჩხუბობ? თქვენ კარგად ხართ? ან შენ რა გინდა, ან შენ რა გინდა? შენ საერთოდ ტოპი ამაზე რო ეჭვიანობ, იცი რომ სხვა მიყვარს? რაიო? თქო ადგილია. მაგარი საცხოვრებო დავიბიდე ძე. 600 მეტრიც არ არის. სე. ზღვიდან. ზღვიდან. ბიჭო. ამბა იცი რამდენი ხდი რა? 80. დღეში. თვეში. თვეშია 200 ვარ დღეში მიხდი 90 სასომელი. ბიჭო, მამაქირავი 90 ლარი, 10 ლარის მოგება და ჩემი ბრატ. მაწყობს. მაგრამ მეც აქ ვიცხოვრებ. კაი მე გადამეწყოს. კაი რისთვის მომიყვანე იქ ავირდი ნახე სიმ. აი ჩემი. აი შენ ჩემი პირველი სტუმარი ხარ, ამიტომ ყველაფერს შენი თვალით ნახავ. წამოვყევი. ტადამ! საღოლბაითი? 100 ლარი და დღეს ვერ რჩები. პახოდუ ქეშად გიხდი. მიყვარხარ ადამიანო, მიყვარხარ, ბავშვობიდან დაგზდევ. მე არა. ერთი წამით. რა იყო ძმებო? რა ბრაზილიურ სერიალში ჩამთევი, სულაც გადასკვანტილებულ ხარ ერთმანეთზე, ჩამემეხსენით და რა ჯანდაბა გინდათ? ესენი ვინ არიან? ჯიბო. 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 ჰა! რო შეგეშილა? ოკეი, ამ გააღეკარები ჩემი და დევოტრი გევიგუდებ რა. ბოლია რა? მაგარი. ბიჭო, აქ ჭინგებს არ გეშინია? რა ჭინგები, ეგენი ხო განაშენდნენ. თან ესეთ ფასად, ასეთ ბაიტს ვერსად ვერ იშოვენ. დიდი და ტოპეს რემატჩი! ისე გინდა თუ არ გინდა, ყველაზე მაგარი ხაიპი გამოიწვია თქვენმა ბრძოლამ. რას ფიქრობ, პიტ? რის ბრალი შეიძლება იყოს ეს? მოგესალმებით ყველას, რისი ბრალია და 7წამიანი ნოკაუტის ჩემთან ახალ ბეჯებს არ უმართლებთ ძმა. ჰა, იასნია ძმებო, მოგესალმებით ყველას. მინდა რა ეფექტი დაგიფიქსიროთ აქედან სიმონ და ერთ რამე თემაში რო გამარკვიოთ სიმონ. აქანა მე ვედით ახლა სიმონ ჩვენი კომანდა და ეს რამსაობის თემაა და აგერ სიმონ ეს ბიჭი რაღაცა სიტყვებს ხაჭავს ჩემთან მიმართულებაში და ხო ასე ხან მაშინ მე გეტყვით სიმონ რომ ამ რამს ძმა თრახი მოყვება მაშინ ასე თუ არის ჩვენ ხო არა, ამ რამს თრახი ვერ მოყვება ვერანაირად. ეგ ორი კვირის მერე ივენთზე რო შეხვდებით ერთმანეთს, რაც გინდათ ეს. ერთი წამი თუ შეიძლება. ანუ მე ახლა ვერ გევიდი ახლა ამ ტიპმა რაღაცა სიტყვები ხაჭავს ჩემთან მიმართებას და მე გავჩუმდე თუ რა ვარ თქვენი საქმე ძმა. ხო და ნაჭამი თუ ხარ მოდი ეხლავე გეჩხუბებ. მე ვიჩხუბა ძმა, ეს ტიპი გამატანეთ გაეტკე ჩემი დედა. ბას ორი წუთით გამომხევი ძმა გაეტკე. შენ ჯერ ლაივი ჩაწერე და მე გამოდი. მოგათვლი. მაქვს თავს. სად ვიყავით ბრატ? სნოკი მე ვიხადე ბრატ, მაგრამ მე ვიხოდე ბრატ. შენ რა მეხოდი გა? მე გენაკლე ბრატ. მაგ გეკითხეთ მაშინ ბრატ, ცოტა დაგიხარჯა ბრატ, ერთი პარა დარჩა ბრატ. მევიდა ტოპე და წევიდა ბლატო და ჩამომიყალიბე შენი პიროვნება, მიდი ამიხსენი მოგისმენთ კამანდა. ვინაი ტოპე და ვინაი ტანჯულა ქეიცი არა და მარასა დაბოდა არასი პაროდა ვერავინ გეიგებს ბაზარი არ მინდა ამათთან. მას რა გვისმენს ბრატ? ტანჯულა და ტოპია ევროპიდან მოდიან, ჭია თუ რა ჯობია, უფრო ჩვენი პონტია. ტანჯულა ტოპია ბავშვობიდან მოდიან. რამე გინა? მოდი აქ. რამე გინა? მოდი აქ. დიდი გეგმები გვაქვს ჩვენ ყველაფერი წინ არის ჯერ ვერ გევიმართეთ ვერ, მაგრამ გევიმართებით ჩვენც. დიდი გეგმები გვაქვს ჩვენ ყველაფერი წინ არის ჯერ, გევიმართებით ჩვენც. ტოპე არ ასწორებს, არ უტარებს, არის ფაქტი. მასეა რა. შეთესლო ვაჟა ფშაველაზე რა თქვი? რა თქვა? რა გეგონა რო გევიმართეთ და გავქრით? რამდენ ხან გელოდეთ ვინმე რამეს ჩაყრი? დაბრუნებულა ტოპე ტანჯულა ისევე ვარ ძველებურად. ჩალიჩი პატარა ქალები მანქანა პლანები სად არის სადანა? სად არის ფულები ვის აქვს ფულები მოგვიცი ნაკოლი აქანა.